გამარჯობა ძვირფასებო, დღეს ვიმყოფებით ძალიან მაგარ ქორწილში და ყველაფერი უნდა გაჩვენოთ. ჩემი ნათესავების ქორწილია და მოდით ერთად გავატაროთ დრო. გამარჯობა! გამარჯობა! ირაკლი, მოდი დავწერო ახალი შეხვედრა. ლევა, მოდი ამა გაუმარჯოს. მიხდება. მე დედოფალს გაუმარჯოს. ბედნიერება მოსურვოთ. სიხარულე. მე სიხარული მრავალი მრავალი წელი გამიტარებიო ერთმანეთის გვერდიგვერდ. თონოდეთ მადება, მრავლება და ყოველივე კარგი. მე ვარდები დღე ახალი ძალიან ლამაზი და შვენიერი ეტაპის დასაწყისი თქვენს ერთობლივ ცხოვრებაში. იმყარებით და იგულისხმებით. აბა დაგიწყალოთ მერმა ბედნიერება დაგაქვიო. სიყვარული სავსე ოჯახი შეგეკნათ. ბარაქიანი, ყვავიანი ოჯახი ქონოდე. აი ისე შეგიყვარულ, სადაც ისაო, ერთსაც და მეორესაც, რომ თქვენი სახელი ძიამაყოს, მარის შენი საგვარეულო სახელი თიამაყოს და შენ ჩვენი საგვარეულო სახელი გვიამაყოს. გვეთქვას რომ დათოსნაირი სიძეები ბევრი ყავდეს კიდევ და კიდევ. იხარეთ იმრავლე, დღევანდელი დღე ისეთი თბილი და კვილი დღე არის, რომ ასეთი კვილი, კვილი სიყვარულს სავსე ოჯახი ქონოდე 100 წელი. Thank you.
გაჩერდება. Thank you.
Thank you.
წავედი და მოვლენ ეგენი კაცები ერთად მოვლენ წამო. ნიგა სადაა? შევიდე. ოფიცი, აბა, თრავია. გამარჯობა. Ой, какой закат! Готовый яд! Ой, не очень красиво, да. Ай, Мэтт, это что вы там? Паравин арзис шигрит. Неფედერალ ფონი მომწოდება ახალ ამროვის მენდებთან ერთად. შემოძირვასებო ბექსი აკობი. ამროვის მენდები ვისაც ეცარება საქმის გუნდში გამოყენებ ჯეობელობებო და ჩვენ აღვდგავთ მაღაზა. ტაში ნეფედერალ ფონი მომწოდება. Oh.
ხარი ხალხი ტკბილი და ბედნიერი ატმოსფერო საუკეთესო და ჩემო ძვირფასებო მოდი ერთი კაი წყნარი პური ჩამოთ თქვენ გინახავთ დავინახე დავინახე ზადეს უბრალოდ ამან ქუხარი აპლოდისმენტები ნეფედელოფლისთვის. ამან როგორი როგორი ზაბაგარია. მოდი ახლა ჩემო მეგობრებო. დევანდელ დღეს, დევანდელ ულამაზეს დღესასწაულს მე შემიძლია 1000 ლექსი მოუყვე. 1000 ლექსი თქვა. ან საიდან მე მოუყარო და ნეფედელოფლის სადგზელოდე ისე მივიდე, მაგრამ ქართული გულის, ქართული პოეზიის, ქართული პროზის, თუნდაც რასაც არ უნდა შევეხოთ, არ არსებობს სადაც მხოლოდ აღფრთოვანება იყოს. ხანდახან პატარა მინორებიც კი ურევია ხოლმე. მაგრამ მე დღევანდელ დღეს არ გამოვყოფ არანაირ ლექს, რომელშიც იქნება მინორი ან სევდა, იმიტომ რომ ნეფედედოფალი დღეს ბედნიერია. დღევანდელ დღეს ჯულისტერის დროს ყველა ანგელოზი ჩამომბრძანდა ზეციდან. ყველა ანგელოზი დაესრო ნეფედედოფლის ჯულისტერას, მათ ქორწინებას, მათი დაძრის შენებლობას, რომელიც სულიერად შენდება. და ის ანგელოზები თქვენ გამოგედევნენ და გამოყვნენ. ახლა ღვინოში და პურში ჩაძურებიან, მიეფერმოეფერებიან, იმიტომ რომ ჩვენი გულები სიხარულითა და რწმენითა ავსო. ჩემო ძვირფასებო, მე ბევრი ლაპარაკის გარეშე. იცი როგორ მინდა ნეფედედოფალს მივა მიეფერო. აგარჩენო. დაგამშვენო, დამრო და გაიყარე ძმებმა ის შეგამდებოდა როგორც ზე და როგორც მარე კაფანდა პატარძალი მარე ისე გაგეცნო ცხაურებმა ხარკაბებმა გასცეს და დროებოს 12 შვილი გემოლოთ ახატული და თამარი ცხოვრებაში სიტყვა მოხსენ არ წივივით ხმაბალი აგაშენო დაგამშვენო ფერი ფერსა მადლი ღმერთსა ნეფერელოფალს Thank you.
გულს აგილებს. მერთმა გიხებზეროთ, მერთმა გიჯავთეროთ, მერთმა ქნას რომ, მერთმა ქნას რომ თავისივე აი ახლო მომავალში სიცოცხლეში ამათი ადგილი სახში არ არის და რატო იცი? ატარები იმდენი დარბოდნენ შიგნიდან გარეთ ვეღარ გადაედგათ თავამად ნაბიჯი ნაბიჯზე. შემოდევლით და გაიხარეთ. თუ შეიძლება სეხლიან ძახლებს მიმართავ გიორგებს. გია, შემოდევლით, ახეთ გია, იგი გია. თქვენ მეუღლესთან ერთად წარმოვიდეთ ის იმიტომ, რომ თქვენ სადაც ძელო გვინდა. თუ შეგიხმა, მადარასწევს ცოტა გიდია უწევ არ მეთვითონ მოვალ. ახეთ გია, იგი გია. შემოდევლით, მეუღლესთან ერთად. მეუღლესთან ერთად შემოგველეთ, თუ შეიძლება გილოცავთ. გილოცავთ, გისურვებთ ჯანმრთელობას, გულებს იხარებს, ბედნიერებას, ყველაფერს აუკეთესოს. თქვენი ოცნება ხო ასრულდა და ამ ასრულებულ ოცნებაში გისურვებთ ესეთ რამეს, რომ ისეთი ბედნიერები იყავით, თქვენი შვილების ბედნიერები თითქოს დედამიწაზე პირველი და უკანასკნელი ქორწილი ყოფილიყვნენ. ისეთი ბედნიერები იყავით შვილი შვილებით თითქოს მხოლოდ თქვენ მოავლინეთ შვილებისა და შვილიშვილების დედამიწაზე და პირველისა და უკანასკნელის თითქოს თქვენ უნდა ყოფილიყოს და ყველა თქვენ გეფერებოდეთ. ისეთი მოყრება და მძაფრობა გქონდეთ, რომ მაგალითი ყოფილიყავით მარტო ჩემთვის არა, მთელი სამყაროსთვის. თქვენი სიყვარული დედამიწას არ ეტეოდეს და ახეთიქით დედამიწის კედლებს ეხეთქებოდეს. შემოგველეთ, იხარეთ, იბედნიერეთ და მეფერელოფლის მშობლეს გემრიელებო, გაუმარ! რაბას აღარანდა გამეორება, იხარეთ, იბედნიერეთ! გაგიზდა ერთი ჯიშის ხარია. ერთ გუდაში ნაყარი, გეზმამიშვილი, გეზმამიშვილთა, სისხლი, ხორცი, ბარი, ყველაფრით ერთია. ხოლოდან ხოლოდ შეიძლება დაბადების თარიღი განსხვავდებოდეს. და დედმამიშვილი მშობელთან კი განსხვავდება იმით, რომ მშობლები სხვადასხვა წარმოშობის ადამიანები არიან შეერთებული და ხოლოდან ხოლოდ ამით განსხვავდებიან დედმამიშვილი მშობელთან. ასე რომ ჩემო ძვირფასებო, ყველაზე ძვირფას, ყველაზე დიაც, ყველაზე კბილს მადლობა გადაუხადოთ ისევ ამ გემრიელ და ლამაზ მშობლებს, ჩვენი ნეფე დედოფლისთვის და მათი დედმამიშვილებისთვის, მათი დედმამიშვილობისთვის, მათი შვილებისთვის. ჩემო ნეფე დედოფალ ვიცირო 6 წლის დაიყოყავს ბაზარცინას, არ არის დავინათე, შემოგვიდა, დაიხარე, მოდი იქიდან დავიწყე. დედოფლიდან დავიწყე და დედოფლის დედმამიშვილს დავლოცავ. შეიძლება ეხლა უბრალოდ ის ქორწილში იმყოფება, უბრალოდ ქორწილში იმყოფება. იცითაო თავისი დაიწყოს ქორწილია და ბედნიერია. მეც მასე გამიხარდებოდა აი ეს დამასწრებადი განათლებები, შოკოლადები, ნაფტული და ასე შემდეგ. რო გაიწდება ამის ბედნიერებას და სამალო საზღვარი არ ექნება, იმიტომ რომ თავის დიშვილთან ერთად ხშირად მოუწევს ჩაგოლება, აი მომავალი წლიდან რო იწყება ბავშვები, აი იმაზეა საუბარი. და ჩვენს სიძე ბატონს უკვე დაოჯახებული დაიყოყავს. დაოჯახებული აბასაგაი ჩვენი დაიყო სატარი სიძის დაიყო თავის მეუღლესთან ერთად. შემოგველეთ გეფერები, გლოცავთ, იხარეთ, იბედნიერეთ, მოგილოცავთ. იყავით ბედნიერი თქვენი სიხარული, თქვენი გახარებით, თქვენი დედმამიშვილების სიყვარულით იყავით ბედნიერი. მათი ბედნიერება იყოს თქვენი ბედნიერება და იგივე პირი. დედმამიშვილებს ერთი გულიანად გაუმართლოთ ჩვენ! ესე იგი ყველა ისე და გაუმარჯოს, რა თქმა უნდა, შემოგველეთ, იხარეთ და იბედნიერეთ. ასე უყარს თავისი პაპამებია,
როგორც მე მიყვარდა. ადამიანი თავისიდან, თავისი გულიდან, თავისი თვალიდან, თვალთახედვიდან გამომდინარე ფიქრობს სხვაზეც. თუ კარგია, კარგი გულიან და სხვა სიგებით უყურებს, ყველა კეთილი და ძვირფასი გონია. მე ასე მგონია. ჩემო ძვირფასებო, ჩვენი ლამაზეს ნებელებას, ის ოცხალი პაპაბებიები და უმცროს გემრიელი პაპაბებიები, რომელიც ჯერ კიდევ მათ ფერებაში არიან. ის პაპაბებიები დავლოცოთ მათით, რომ ჩვენი ნებელებით, რომ ბედნიეროს ბედნიერდება და აქამდე მოსულს კიდევ იქითუნდა. ახლა შვილთაშვილები რაობა. მეგობრებიდან საუკეთესოები გამოვირჩიეთ და გვერდში დავიყეთ. ჩემო ლამაზე, დახატულები, ღმერთმა დაგროცეთ. ე არ ვიცი თქვენ დაოჯახებული ძანდები თუ არა, მაგრამ ვისურვები პირად ცხოვრებაში. თქვენი ცხოვრება Sono vecchia terza davanti al codi subito ma mo grancio ragazza dopo che avevo pianto poi si scherce la voce e ricomincia devo rimanere
Thank you.
ნაფარეულში დაწურული ვადის სარამლები კახური ქვინის გულში ლექსად შემოხერხება დარდმორეული თევ კაცები ხელში ქვევრებით დათეთრი ღამე სიმღერებში როგორ ფენდება ალაზნის ალღა მობუმუნე ილიას ხამაზე და წინანდალში ხეტიალი დაღლილი ფარი კახეთი ნამდვილ ქართველობის სიხსიმაგრე კახეთი დიდი საქართველოს კერდი მაგარ ჩემო ძვირფასებო ჩემ ნეფე დედოფალს ის ლამაზი გემრიელი კერა დაულოცოთ სადაც წინაბარმა უთხრა აჰა იცხოვრეთ იხარეთ იმედნიერეთ გაამრავლდით გაამრავლდით საქართველოს გაამრავლდით თქვენ ქვეყანას მე ვიცი რომ ჩემო გემრიელებო ნახევარ ნახევარი გემრიელ გემრიელად კავკასიური სისხლით გაჭერქილი ნეფე დედოფალი ყავს კავკასიური სისხლით მოფერებული ნეფე დედოფალი ყავს და მე მინდა ჩვენი ნეფე დედოფლის სამშობლოს გაუმარ თქვენი გენაცვალი თქვენა თქვენ შემოგევ ჩემო ნეფე და დედოფალ იხარეთ და იბედნიერებთ თქვენ სამშობლოში თელავიდან კი არა ბათუმიდან კი არა, ქუთაისიდან კი არა, პოლიდან და ხონიდან კი არა, საიდანაც კი ნათიქიდან დაიწყეთ, თქვენი შვილები დარბოდნენ, დარბოდნენ, ხარობდნენ თელ ჩვენს ქვეყანაში და თქვენი შვილებით იყოს სავსე, შვილი შვილებით და შვილთა შვილებით. ჩვენ სამშობლოს, საქართველოს გაუმარ! ვერ თვალალოცო ჩვენი სამშობლო, შვილივით ნაზარდი და ნაფერები.
იმ გაგებას გაუმარჯოს, იმ ურთიერთობას გაუმარჯოს, იმ სიყვარულს გაუმარჯოს და იმ ოჯახს გაუმარჯოს, რომელიც ჩვენ შეგვიმედით ჩვენ გაგებას ჩვენ შემოგვიოდეთ. თქვენი სიყვარული იყოს მაგალითი ჩვენი და ჩვენი მოგვიანებების. შემოგვიოდეთ ხარდაი ბედნიერები. ვინც არ დაცალოს, დაარჩინოს. აბა თქვენიც. Aplodismentები პირველ დილას ამ თამამ.
თუ თამაშის წესები ხომიცით? თამაშის წესები ვიცით დედოფალო? არა. კარგი. თუ კითხვა ზემო კითხვაზე პასუხი ეკუთვნის ნებეს, აძლევთ ფეხსაცმელს ნებისას. თუ თქვენს კენ არის კითხვაზე პასუხი, აძლევთ თქვენს ფეხსაცმელს. თქვენც ასევე ჩემო დახატულო სიძე ბატონო, ჩემო ძილბასებო, დავიწყეთ. დილით პირველი ვინ იღებება და ვინ ეუბნება დილა მშვიდობისა ჩემო სიყვარულო. გეგონათ ახლა დავითმა გაიმარჯვა დედოფალი დედოფლობს 1-0 დედოფლის დასარგებლოდ. მეორე კითხვა, პირველი ვინ იცხებს ბუზგუნს დილით? ნუ ლამაზი გამის შემდეგ, ლამაზი საბამბოს, ლამაზი ბანკეტის შემდეგ, ლამაზი გასეირნების შემდეგ, მეორე დილით პირველი ვინ იცხებს ბუზგუნს და ვინ არის ძალიან ბუზგუნა დილით ადრე ყავასთან დაკავშირებით? იგუნე რამდენი წელი? ესე იგი, თქვენ რომელს ეცავით ჩემო დედოფალო? ესე იგი, რადგან დედოფალი ბუზგუნებს, ესე იგი დედოფალი მაინც დედოფლობს 2-0 დედოფლის დასარგებლოდ. კარგი, არაფერი არ ჩამიწყია. ჩემო ძვირფასებო, ამ უზგულის შემდეგ პირველი ვინ იხდის ბოდიშს, ვინ იწევს საკოცნელად და ვინ ეხუტება აპატიე ჩემო სიცოცხლე? მოიცა, ორივე ერთად არ არსებობს. ორივე ერთად? ძალიან კარგი, აპლოდისმენტები ამ სიყვარულს და ამ ბედნიერებას. ჩემო ძვირფასებო, რადგან ორივე ერთად იმას აკეთებს, რაც დედოფალს სურს, 3-0 დედოფლის დასარგებლოდ. ჩემო ძვირფასებო, ყველაზე პილპილა, აი დროიდღია კახურა თითქმია ხოლმე გაცხარებული, აპილპილებული. ჩემო ძვირფასებო, ვინ არის უფრო ჩქარა, აფიცხებული და აპილპილებული? მოიცა, ორივე ერთად როგორ? სამით ერთი, იმიტომ რომ დედოფალი ისევ დედოფლობს და ერთი ქული ციკავენ. დედოფალი ისევ დედოფლობს და კაცი ბრაზდება. და რატომ ბრაზდება, იცით? მიზეზი დაბრაზების თუ იცით? იმიტომ რომ შარი ვერ მოუდო დედოფალს ვერაფერი. ამიტომ 4-0 ჩემო ძვირფასებო, აპლოდისმენტები ჩვენს დედოფალს ჩემო ძვირფასებო. კარგი, აი ყველაზე ერთ-ერთი გადავწყვეტი სიტყვა, ვის აქვს ყველაზე დახვეწილი გემოვნება? ყველაზე დახვეწილი გემოვნება ვის აქვს? არა, მასე ნახევრად არა. ერთ-ერთი აუცილებლად აპლოდისმენტები ჩემო ძვირფასებო. აპლოდისმენტები. არგით, ესე იგი, ზედმეტად გემოვნებიანია თქვენი მეუღლე. ისევ აპლოდისმენტები დედოფალს და 5-0. ოღონდ თქვენ არიცით ბოლოში ამ ყველაფერს რა პასუხი ელოდება, უსინა არ მესმის. ჩემო ძვირფასებო, გადავედით ერთი კვირის თავზე, ვინ იქნება ყველაზე მეტად ხარჯველი? აქ უკვე სიმართლე ჩვენება.
ეგვერა ეგერნიშვილის აბასინაცა კორტილისთვის ყველაზე ძვირიანი გამოვისეცო. შეგიძლიათ მიეწოდოთ უკვე? შეგიძლიათ მეერთოდეთ თამაში არ ჩაგუშალოთ? არი გასაგებია 6-0. ყველაზე მეტად შრომის მოყვარე ვინ არის ოჯახში? დედოფალო, თუ შეიძლება თავს აცილე ერთ-ერთი რომელიმე. ნახე როგორი მშვენელია ნინ ორივენი. დაიხარეთ აპლოდისმენტები ორივეს. ჩემო ძირბასებო, დილით 12 საათამდე შაბათს დღეს და მინა დღეს ვინ არის ყველაზე მეტად მზარ მაცი? კითხვა გაიგეთ. შაბათ მინას ვინ არ შეიძლება მუშაობა? არაფერი არ შეიძლება. კარგი, რადგან დედოფალი თავს იკავებს და სიძემ გასაგებია, აქ სიზარმაცე არ გამოიხატება იმაში, რომ რამე არ გავაკეთებ. აქ სიზარმაცე გამოიხატება იმაში, რომ უბრალოდ დილით ნახევარი საათი თაღზე იპოტრიალებ საქონელში და ასე, რომ ისევ და ისევ ვით ნოლი. სუხი რომელმაც 8 კითხვა გადაწონა, პასუხი რომელმაც 8 პასუხი გადაწონა, ეს არის ის პასუხი და 8-8 ჩემო მეგობრებო, გაბატინდა ყველაფერი. მე მომიწერე თუ ჩქაროთ, ნუ არ თქვენ მესასმელებს თორემ. აჰა, კარგი, გაბათის დროს, გაბათის დასრულებისთვის ვინ იტოვებს ბოლო სიტყვას? რა თქმა უნდა, ეჭიც არ მეპარებოდა, ეჭიც არ მეფარაო. აბა მან როგორ არის საქმე? ამიტომ ცხრით როაში იმის სასარგებლო. ყველაზე მეტად ეჭვიანი ვინ იქნება ყოველდღიურობაში დაბიანების დროს? ეჭვიანი ვინ იქნება? წარმოიდგინე, რომ თანამშრომლებთან ერთად გეიბობს. მოიცა, ჯერ არ დავითარებ. მესამე დილით მოვიდა, ისევ ტელეფონი ჰქონდა დამჯდარი და არიცოდი გასაკეთებდა. ეგ ეჭვიანობა არა, ხო? აბა რა არის? ეჭვიანობა უბრალოდ გაბრაზება, ხო? და მერე რა მეიწია რა გაუშვებ სახლიდან? კარგი, ვინ დაუხოქებს პირველი ამ ლამას და ტკბილ ქალბატონებიდან? ძალიან, აი ძალიან მაგარი შვილების დედიკოებს, რომელიც მართლა დასაფასებელი არიან აპლოდისმენტები ორივე დედიკოს. იგიტომ რომ კარგი შვილების გამზდები დედა მისვლიან მერთა და ამას პირველი ვინ დაუძახებს დედას? მე დავრუნდი თუ არა ვის არ უპასუხია? დაასტარ თუ გინდა რომ გაიმარჯო, დაასტარ თუ გინდა რომ გაიმარჯო. კარგი, ماشي, რას დაუწახებ დედამთეს? უკვე ძახი, რას დაუძახებ სიდერებს? საფელს თქვენ გადაწონებ? 6 წლიდან ჩვენზე არა, 6 წლით უფროსია შენი სიდერები შენზე? ესე იგი შენი და თანი შვილი შეგიყვარდა? ეგ რა აპლოდისმენტები ნერფეგენოფა ჩემო ძირფასებო. ამ შემთხვევაში დედოფლისკენ გადაიხარა ყველა შეკითხვა და ამ ყველა ფერმა დაამტკიცა, რომ
ამ ყველაფერმა დაამტკიცა, რომ სიძე ბატონი მეფე იმდენად ღირსეული ადამიანია, ისეთი ღირსეული მამაკაცია, რომ აუცილებლად იმსახურებდა ასეთ დედოფალს. აპლოდისმენტები ჩემო ძირფასერო და ახლა კი ნონსტოპი მეფე დედოფალი ნებადილებას საცეკვაო მოედანზე ქომენდა მეფე დედოფალს გაუმარ! Thank you.
მეგობრებო. ჩემს ნაიკას მოგვია. ელიზა. ელიზა. დაარწმუნებული ხო ხარ რომ თაიგულიო დაიჭერი რა ძირითადად დაიჭერე თაიგულიო. ხო ხარ დაარწმუნებული. ის გრიბიკი სახელი თუ იცი? დაიგულიო. ძალიან მაგარი ძალიან მაგარი მეგობარი ჩვენი დედოფლის ხომერობარდა მელანო მომინდა ვანდავის კონფლიტა ორი ამიდირექს არავი ისე კაპიტანეს არავი მოძები მეთორე ой чакай айс гази агеста шули шули гоба пасапортებია სანამ ვადა გაუა მიერ თუცბახან ექიანი მაგთარა სამი შოთა ვიშის ბაო ათორდა ბიჭები იძახი მოდი გაში რეკრამეს გეკუთვნა ინტერფია იძა შენ ახალ ჩასვი ისე დაკაპორტინებს ბაო იოანე გოტანაშვილი სამი ბიჭო მოდი პარები დაგებით პარები დაგებით არის დაგებით სამი ორი არვიდიეს შეიძლება ერთმანეთ დაგხოვილო საჭიროა სამი ორი და ერთი ხარო ექსამენი და